ჰელიკობაქტერიის მკურნალობისთვის არ გჭირდებათ არანაირი დიეტა, საერთოდ არანაირი. ანუ ეს არის საკმაოდ გავრცელებული პრობლემა საქართველოში, რომელიც პაციენტების მდგომარეობას სრულად არაფერზე დაფუძნებით, სრულად ასე უაზროდ, ასე უბრალოდ ამძიმებს რა. ჰელიკობაქტერიის მკურნალობისთვის არ დაგჭირდებათ არანაირი დიეტა და მინდა რომ ამაზე ორი სიტყვით გითხრათ ახლა რაღაცეები. მათ შორის არის ერთადერთი პროდუქტი, რომლის შეზღუდვაც და რომლის ამოგდებაც რაციონიდან ასოცირებული არის ჰელიკობაქტერიის მკურნალობის მეტ ეფექტურობასთან. მართლა არის და მართლა კვლევები არსებობს რა ამაზე. რომელი პროდუქტია იცით? ნიკოტინი. ანუ თუ რამის შეზღუდვას აქვს აზრი ჰელიკობაქტერიის მკურნალობის დროს, თუ მაინც გინდათ რომ რაიმე შეიზღუდოთ, ან თუ მაინც თქვენ ექიმს უნდა რომ სხვანაირად არ შეუძლია რომ თუ ადამიანს რამეს არ უზღუდავს, ისე თავს ეკიბა თუ ვერ გძნობს, აუცილებლად თუ მაინც ეს არის სიგარეტის შეზღუდვას აქვს აზრი. მართლა შეიძლება მეტ ეფექტურობასთან იყოს ასოცირებული. სხვა შემთხვევაში ახლა ზედმეტი დიეტური შეზღუდვები მხოლოდ თუ დაგიმძიმებთ მდგომარეობას, თორე კარგს ვერაფერს ვერ იზამს. ახლა რატო ვამბობ ამას, რომ დაგიმძიმებს? უყურეთ, ჰელიკობაქტერიის დროს ხომ უნდა გამოიყენოთ ანტიბიოტიკოთერაპია. ანტიბიოტიკები მაღალი დოზით, 2 კვირის ხანგრძლივობით, სხვადასხვა კომბინაციებით, ან მარტო ერთი ანტიბიოტიკი, მაგრამ მაღალი დოზით და ეს ყველაფერი ხო არის ასოცირებული გვერდით მოვლენებთან, არა? მათ შორის გასტროენტეროლოგიურ გვერდით მოვლენებთან, მათ შორის ნევროლოგიურ გვერდით მოვლენებთან. შეიძლება გუნებგანწყობა შეგეცვალოთ, ხასიათი გაგიფუჭდეთ, ცოტათი გაღიზიანებადი გახდეთ და ასე შემდეგ. ამ დროს ზედმეტად რატო უნდა შეიზღუდოთ თავი? ანუ თუ მწვალებელი არ არის ვინმე ზედმეტი შეზღუდვები კიდევ ამ დროს რატო უნდა დაგიცესოთ თუ იცის რომ დიეტური შეზღუდვებით ჰელიკობაქტერიას ვერ გაანადგურებს. ეს ვიცით ასე. ანუ სულ რო არაფერი არ ჭამოთ იმ 2 კვირის განმავლობაში ჰელიკობაქტერია ამით უფრო მეტად არ განადგურდება. მაინც იგივე იქნება შანსი, რაც მკურნალობაზეა დამოკიდებული. ანუ დიეტა ამის დამატებით ბენეფიტს ვერ მოგცემს და სამაგიეროდ გვერდით მოვლენებს გაგიზდით. თუ ბევრი შეზღუდვები გაქვს, ისევაც გასტროჩივილები რო აქვს ანტიბიოტიკის გამო ადამიანს კიდევ რო საკვებს ზღუდავს და საკვების შეზღუდვით დამატებული გასტროჩივილები რო ემატება, რავი, ეს ამძიმებს პაციენტის მდგომარეობას და შეიძლება მკურნალობა შეწყვიტოს მაგის გამო და რატომ? არაფერი ზედმეტისკენ, ანუ ზედმეტი პრობლემების შექმნა საერთოდ არ არის აუცილებელი ერთმანეთისთვის რა. შეგვიძლია მოიქცეთ მარტივად. ჰელიკობაქტერიის მკურნალობის დროს, რა თქმა უნდა, ანტიბიოტიკებს როცა ეხება საქმე, არ უნდა მიიღოთ ალკოჰოლი, იმიტომ რომ ანტიბიოტიკებთან ერთად არ შეიძლება კატეგორიულად. კვება ეცადეთ რომ იყოს რეგულირებული. არ ჭამოთ მაინც მძიმე საკვები და არაჯანსაღი საჭმელი, რომელიც ჩივილებს გამოიწვევს, ხო? ჩვეულებრივად რეგულირებულად იკვევოთ, როგორც უნდა იკვევოთ, ისე ჰელიკობაქტერიის მკურნალობის გარეშეც რა. და ეცადეთ რომ სითხე დალიოთ დიდი რაოდენობით, იმიტომ რომ ანტიბიოტიკების და სხვა წამლების ტოქსიური გვერდით მოვლენები ცოტათი გავანეიტრალოთ რა. ბევრი სითხესვით მორჩა მეტი არაფერი დიეტის შეზღუდვა და რაღაცა დიეტები და რა. ნუ გავირთულებთ ცხოვრებას ზედმეტად რა. სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში ადამიანებს არ ვიცი, მაგრამ ერთმანეთის წვალება უყვართ ექიმებს, პაციენტს, სხვა პაციენტის და ასე შემდეგ და გაუწყვიტოთ ეგ მოჯადუებული წრე, არ ღირს რა. ანუ არ არის, რაც არ არის საჭირო, ის ტყუილად ცხოვრება არ გავირთულოთ. და ბოლოს შეჯამებისთვის თქვათ, რომ ჰელიკობაქტერია იკურნება მხოლოდ და მხოლოდ სწორად დანიშნული მკურნალობით. აი ყველა გრამი რო და ნივთიერება რო სწორად არის დანიშნული, მარტო მაგით შეიძლება ჰელიკობაქტერია განიკურნოს, უმეტეს შემთხვევაში 100%-იანი ხო არა მკურნალობა 100-დან 90 ადამიანთან განადგურდება. 100-დან 10-15 ადამიანთან სწორად შერჩეული მკურნალობაც არ იქნება საკმარისი ჰელიკობაქტერიის განკურნებისთვის და დაჭირდება მეორე და მესამე რიგის მკურნალობა. თუმცა ეს იქნება ძალიან ცოტა. ანუ ჰელიკობაქტერიის მკურნალობაც თუ ვერ გაანადგურეთ, ეგ დიდი ალბათობით დანიშნული მკურნალობაში უნდა ვეძებოთ ამის მიზეზები და არა იმაში, რომ შაურმა ჭამეთ მკურნალობის დროს ან რაღაცა ბურგერი. ანუ რა ყოველდღე რო შაურმა ჭამოთ, ჰელიკობაქტერიის მკურნალობა თუ სწორად არის დანიშნული, მაინც იგივენაირად იქნება ეფექტური, როგორც რო არ გეჭამართ ის რაღაცა ჯანკ-ფუდი და შაურმა, იმ შემთხვევაში იქნებოდა. სწორად დანიშნული რეჟიმები 100-დან 90-თან ანადგურებს, არც მეტთან, არც ნაკლებთან და არასწორად დანიშნული რეჟიმები, სულ რო უიდეალურესი დიეტა გქონდეთ და რაღაცა სასაულები ჭამოთ და იყოთ ძალიან შეზღუდულ კვებაზე, ხო? 100-დან უმეტესობასთან ჰელიკობაქტერიას ვერ გაანადგურებს. აი, არასწორი მკურნალობით ჰელიკობაქტერია უფრო ვერ გაანადგურდება, ვიდრე არასწორი კვებით. ასე რომ გთხოვთ ეს გახსოვდეთ, რომ ზედმეტად ჯანმრთელობის მდგომარეობა არ დაიზიანოთ და მეორე შემთხვევით რჩევებით სხვებსაც არ დაუზიანოთ რა.